Горисмерма Константине Тавзарашулма Горел спортсмен Гено Петриашулс кидав ერთი წარმატება მიულოცა. Горис პირველმა პირმა თავისუფალი სტილით მოჭიდავეს და მის პირად მწვრთნელს ნუგზარს ხირალს სამახსოვრო საჩუქრები და მადლობის სიგელები გადასცა. Горელი ფალავანი Гено Петриашვილი 26 ნოემბერს პოლონეთში გამართული მსოფლიო ჩემპიონატის გამარჯვებული გახდა. Петриашვილმა უკანასკნელ სამთვეში ორჯერ შეძლო მსოფლიოს ჩემპიონის ტიტულის მოპოვება. Сами თვის წინ მან დიდებშიც ტრიუმფალურად ჩაამთავრა მსოფლიოს ჩემპიონატი პარიზში და იქიდანაც ოქროს მედლით დაბრუნდა. Могет ჩვენ სახელოვარ სპორტსმენს და ჩვენ სახელოვარ მწვრთნელს, ბატონ ნუგზარს ხირილს და გენო პეტრიაშვილს დღეს მერიაში მოუწყეთ შეხვედრა და მივუწყეთ ის დიდი წარმატებები, რომელი წარმატებებიც მათ აი ბოლო დროს მიაღწიეს. Ეს არის ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი ქალაქისთვის ძალიან დიდი სასიხარულო და ჩვენ უსურვებთ, რომ შემდგომშიც გქონდეთ აი ესეთი დიდი წარმატებები. Цел წარმატების წელი ჰქონდა. გულსადგენი კი იყო ზოგიერთი რამე, მაგრამ გენო ესენი გააბატილა. მსოფლიო ჩემპიონატზე უკვე მან ისეთი მოწინააღმდეგე და მარცხა ფინალში, რომ წარმოედგინეთ მისი ტიტულები არის ოლიმპიური ჩემპიონი, ორგზის მსოფლიო ჩემპიონი, ოთხგზის ევროპის ჩემპიონი და სწორედ ამ ოთხგზის ევროპის ჩემპიონთან მან გამარჯვება მოიპოვა ჯერ თავის თავს მერე ქალაქგორს რა თქმა უნდა ველი მთელ საქართველოს ესე რომ ეს არის სრული ფლებიანი შემადგენლობა უნდა შეაფასოს რამდენად გამარჯვებული წელი წარმატებული წელი იყო მეთრიო იყო წარმატებები მსოფლიო ჩემპიონობა პატარა წარმატება არ არის და ამასთან დაკავშირებით ქონდა შეხვედრა ჩვენს მერთან და შეხვდნენ თბილად ესე მოეფერეთ ერთმანეთს და კაი ესეთი შეხვედრები ხშირად უნდა იყოს ხოლმე მნიშვნელოვანია ჩვენთვის.